უკვე მეათე დღეა უსინათლოთა კავშირიდან გათავისუფლებულები სამუშაო ადგილებზე აღდგენის მოთხოვნით. შიმშილობენ ჯამში გათავისუფლებულია 13 პირი, მათგან 3 შიმშილობს. ერთ-ერთი ლელა ვეფხვაძეა, რომელსაც დღეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება დასჭირდა. აღდგენის თაობაზე სარჩელი სასამართლოშია შეტანილი და პირველი პროცესი 23 აგვისტოსაა ჩანიშნული. თავდაპირველად კავშირიდან 2 პირი, გიორგი ენუქიძე და ცირა ვეფხვაძე გაუშვეს. ფაქტი გააპროტესტა 11 თანამშრომელმა, ისინი არ დადიოდნენ სამსახურში, მოგვიანებით კი გათავისუფლების შესახებ ცნობა მათაც მიუვიდათ. უსინათლოთა კავშირის დირექტორი ამბობს, რომ 8 უსინათლოს აღდგენაზე თანახმანი არიან, თუმცა ეს პირობა მიუღებელია პროტესტის მონაწილეებისთვის. 13-დან 8 ადამიანი უსინათლოა. ამდენად ჩვენი დასაქმების არეალი არ გახლავთ ფართო. და რაც მთავარია, იმ 5 მხედველ ადამიანს მათგანაც ნაწილი მათი უმძიმეს მდგომარეობაშია, იმიტომ რომ თითო ადამიანი მუშაობს ოჯახიდან. მე გამათავისუფლეს აბსურდული ბრალდებებით, თუმცა დღეს კავშირის განცხადებაში მითითებულია, რომ ფინანსური კრიზისისა და თანხის გაფლანგვის გამო ვარ გათავისუფლებული. მე ხელთ მაქვს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ გაცემული ოფიციალური დოკუმენტი, სადაც წერია, რომ ქალბატონი ცირა ვეფხვაძის მიმართ სისხლის სამართლის დევნა არ არის დაწყებული. არც სისხლის სამართლის წარმოება არ გახლავთ დაწყებული. პროკურატურას გამოძიება არ დაუმთავრებია ის, რაც წარმოადგინა გუშინ ქალბატონი ცირას ადვოკატმა. ეს არის ბუთინ და წერია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ დღეის მდგომარეობით არ არის სამართლების სისხლის სამართლის დევნა. 13-დან ახლა ამ ეტაპზე გიორგი ენუქიძეზე არის კატეგორიული უარი, არ აღდგება, ვერ აღდგება. ქალბატონ ცირაზე ვთქვით ჩვენ, რომ კი ბატონო, მოკლება, ანუ გამოძიება დასრულდეს და განვიხილავთ. კი, დანარჩენ 11-ზე ვამბობთ, რომ 8 დაბრუნდეს თავისი განაცდურებით, ნაწილობრივ განაზღაურებთ განაცდურებს, თუმცა სასამართლო დავა უნდა გაგრძელდეს იმ სამ წევრზე, რომელსაც აქვს ხედველობა. რომელსაც აქვს ხედველობა, დიახ.